წინა წლის ქალთა ორგანიზაციაში ჰუმანიტარულ საქმიანობაში ქალთა ჩართულობის თემაზე ტრენინგი გაიმართა, სადაც მოწვეული იყვნენ ამერიკის მოქალაქეები, რომელთაც საქართველოსთან ჰუმანიტარული საქმიანობა აკავშირებთ. მათ თელავის მუნიციპალიტეტში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის ეტლები გადასცეს. მისივე თქმით, თავიანთ საქმიანობას კვლავ გააგრძელებენ, როგორც თელავის მუნიციპალიტეტში აცხადებენ. აღნიშნული ეტლების გადაცემის შემდეგ პრობლემა მნიშვნელოვნად მოგვარდა. დღესვე ორგანიზაციამ საკუთარი პროექტების შემაჯამებელი პრეზენტაციაც წარმოადგინა. მიუხედავად ჩვენი მცირე დაფინანსებისა, ქალბატონმა კაკრიაძემ შეძლო ეს ორგანიზაცია უკვე გამართული ორგანიზაციად ექცია. ეს ქალთა ცენტრი ითვალისწინებს საქართველოში დღეისათვის ერთ-ერთი რთული მდგომარეობა არის ქალების ოჯახების მხრივ, აი ამ ოჯახებში ქალის როლის გაზრდას. სემინარ ტრენინგები ჩავატარეთ, მოწვეული ყავდა პოლიტიკოსი, სოციოლოგი, ეკონომისტი, პედაგოგი, მოძღვარი, ექიმი, ფსიქოლოგი და ქალებთან ვიმუშავეთ აი ესეთ რამ კუთხე.